profesorului urmăsutele lavrurilego, etercia de lebon bania cartului TV, sa autora va da semit politicului termometri, sa urmă așa evia stanet. O spus și bombtarna teroristul Matma, omezat Dugin Iskalișvili, Daria Dugin Așezirea, Kidever Helacena, om cartul ebis din dinazili, Kmet Saetno Dașovda, Damisi Matma Dieblova, formalul Sankaula Dicț. Ara Asmișelova, Vinaris Dugini, dar atom aris misunat zizgi, agresia cartelepși. Magram, aset vandalul acts, se inundă, ovel vor adamiul moral sinde. Cartelepși aselor zasetic amutăva. Per sarul sur, cușin de teras, sora din teras, sora din șemtăva, omelis tersa sarul da usur, gazgistus, borositua opas da uto, itumedes, fama, ezuscobi da ușu. Amaze, trezmeța gargavanzele. Pe sacatologie, când s-a potrivit actualului tema, cartul lui Oțin Evident, am fost un quartet, e greșit de un quartet, polul în scadetă. Romelic, s-a bolot așa și lips, americii se elcis, s-a bolot americii s-a cunoscut pe departament, am o gândit de uleva, s-a cunoscut. Am în scadetă, am avut o criminală în opoziție, am avut s-a zogat de obiscarpă, un narcic, am avut cartul expert de bits, negativul a dat pe sări. Eu sunt cunoscut în departament. Om randinimi gan scadeta, sagmaris iho, da gahshire gulim khileba, kartuli otsnebidan tsamosuli deputatebis pridan, ara marto gaamtsovs utiotobas chven strategiul partnerzan Amerikastan, aramet bumerangin dogan dagulundeba. Am da svatebis sasaulro studiashi movitsuri, tsnobili politologi, qopili parlamentari, qopili damtsveli, juristi, padoni Dimitri Lortivanis. Kuresai padoni Dimitri? Mogisalmovit. Didi makloba studiashi mobzanebistvis. Modi ჩვენი საუბარი ცინ ტერაქტი დაიწყოთ რომლის გარშემო ატეხილმა აჟიოტაჟმა რა თქმა უნდა ნეგატიურ მხარეს გულისხმო ძალიან დიდი შეშფოთება გამოიწვია ნორმალურ ქართველებში აი გასაგებია აგრესია რუსების მიმართ გასაგებია დამოკიდებულებაში გარკვეული ნაწილი საზოგადოების დუგინის მიმართ მაგრამ აი როცა საუბარია კატასტროფაზე არ შეიძლება მას ზეიმობდეს Razi mi go nici nu se sare tot des. Mesegi am terat și Rachel Cera i kit heba, nici ei nu va mai scoves. Da, Ramdena de segi raz guazlev sa es damu de vragan și sa șoale bat guazlev sa zic că tu zgarul nazi es damu de cum am terat. Kide vei formi de nadu bagata ghihadut, mulțumesc vistis, kide vei formi de cultrodat. Cam o hată ce mi-e zale, titi gulist kevili, Suliat Ahalgazida, Zale Nigeri, politologis, Daria Duginas, tragicul asasului să camu, romelic gahlat, ida pe Helzera, în teroristul actis, romelic gahlat, ne tausi politicuri miznevi, da, sam suharot, Ukraina și Mindinare Krzisma, este că e doar camșovi mecanismi, funcția pola, telsopliuș. Vise Helzera și ele, da. Irueli, asepi teroristul acti, da, forțele de Japonia, și copilii, premier-ministris, abe, sunt colegul de sucar și de bai, este regulă, trebuie ucove, socul geopolitic, sunt colegare, vieta, schade, pe nesucar și de bai, im geoeconomicul, aha, pornați, romenți, gulismul, stavi, sunt hri, aha, li se avale to zone, bis, șecmis, ideas, da, RTT, მიმართულე გონდა ყოფილიყო სწორედ იაპონიისთვის გარკვეული პრიორიტეტის მიმნიჭებელი ამ მიმართულებით და ბატონი აბე სწორედ ამ მიმართულებით მუშაობდა და ის უბრალოდ მოიცილეს გზიდან და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი რომელიც უკავშირდება რუსული გეოპოლიტიკური ვითარების ცვლილებას და რუსეთის როგორც ფორმალურად აქამდე არსებული ლიბერალური სახელმწიფოს ამჯერად უკვე suverenului, conservativului, centrismiske, mindinare, asta e cu რომელსაც ხავს თავისი კონკრეტული გეოპოლიტიკის მკვლევარები და მათ რიცხვში არის მსოფლიო ასეულში შემავალ, ეს არის foreign policy-ის მიერ მოწოდებული ბოლო ინფორმაცია, რომ ბატონი დუგინი იყო დიახ მსოფლიო ასეულში, როგორც ინტელექტუალი, ფილოსოფოსი და ამავე დროს პოლიტოლოგი, რომელიც თავისი ქვეყნის აი მსოფლიო რაღაცა ნეოლიბერალური ჩალებიდან დახსნის კონცეფციაზე მუშაობდა. სხვათა შორის არსებობს ესეთი საიტი geopolitika.ru. ნებისმიერ მსურველს ბატონო ზაუ შეუძლია შევიდეს და მოისმინოს ის შრომები, ის პუბლიკაციები, წაიკითხოს და ამავე დროს გაეცნოს უშუალოდ იმ ვიდეო მიმართვებს, რომელთაც დუგინმა, როგორც ჩანს, არ მხოლოდ დაამახსოვრა მსოფლიოს თავი, არამედ რაღაცა გამოწვევაც შექმნა ერთგვარი მსოფლიო
geopolitikuri, ასე ვთქვათ, დომინანტი, ჰეგემონი ცენტრების მმართველების მიმართ და მიღებული იქნა გადაწყვეტილება მისი მოცილებისა. Binaidan, ეს არისო დარია დუგინის. მაშინ რატო დარია დუგინი დარია? ეს არისო დარია დუგინის წინააღმდეგ მიმართული ტერაქტი. ეს იყო უშუალოდ ბატონი დუგინის კერძო ავტომანქანის დანაღმის ტერორისტული აქტი, სულიერ შემთხვევით აღმოჩნდა, რომ მას მართავდა დუგინის ქალიშვილი დარია. Იქ უნდა ყოფილიყო მამა საჭესთან და მისი ქალიშვილი გვერდით უნდა მჯდარიყო, როგორც მოვიდნენ აი ამ ფესტივალზე. აი ეს ფესტივალი მოსკოვის ოლქში ტარდებოდა, სახელწოდებით ტრადიცია, ეს იყო ეროვნული ფასეულობებისა და ღირებულებებისა მიძღვნილი ფესტივალი, ყოველწლიური ფესტივალი, სადაც მამაშვილი გამოდიოდნენ სალექციო სიტყვით და როგორც მოგახსენეთ, ისინი მივიდნენ იქ დუგინის მფლობელობაში და მართვის ქვეშ არსებული. როგორ გადაურჩა მაშინ დუგინი ესე როგორც მაღალი გამავლობის და სხვა ბანკანაში? მაღალი გამავლობის ავტომანქანა და ლენკრუიზერი, ტოტალი კრუიზერი. და როგორც ჩანს, იქიდან რომ ბრუნდებოდნენ, დუგინი გადაჯდა თავის კოლეგის მანქანაში, მხოლოდ იმიტომ, რომ ეს მონაკვეთი მოსკოვის ოლქიდან მოსკოვამდე სვლისა გამოიყენებინა იმ საუბრისთვის, რომელიც ოპონენტმა სთხოვა, რომ მისთვის დაეთმო დროის სახით. Ai sulet ce am făcut atunci, da? Batonii dugini, spus mancana și da, am trăs super mogoane lipne, sistema mocme de bași, da, jocuri, ăla spus super zalet, carga de arițorbele, tragicul mulenam, tragicul ma pactma și aici era musicali și unul. Tunța acti, era acti natural să ne boli, are un holot, mami știi, are un holot, iska natural să ne boli. Era ce e da cartul de zdamog de boli, va sam te reacti sa tmida, joga da tu. Este da, titra za și eva ce, urat leba, sa cartul de zne obri, sa hanzi pua, gire boli, pe sta pasel, pe sta apkota, ne și holti scene, patim, da tu ki socialno sele, ci ce tebe, etu are tendencia, e mi sa da mira za ce, ne stavi su kulturo, ba stavi su zne obas, თავის არ ადამიანურობას მოდით პირდაპირ ვთქვათ, ეხლა ადამიანის ასეთი ტრაგიკული ასასრული ქალიშვილის ახალგაზრდა გოგონასი როგორ შეიძლება ვინმეს ესე უხაროდეს, გამოთქვავდეს თავის ოვაციებს და კარგავდეს საკუთარ ადამიანურ სახეს, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას. Мы фигурируем. Тели проблема имашия, რომ აი ამ ჯგუფში მარტო ოპოზიციის ხელზე რა არის კითხვა, არიან ადამიანები, რომლებსაც სულ სხვანაირად აღიქვამდა საზოგადოება. Мат შორის გარკვეულად ცნობადი ადამიანებიც კი. ხო, ტერორიზმს ისიც არ გააჩნია ეროვნება, არ გააჩნია ნაციონალურობა და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დღეს გარკვეული მიზეზებიდან გამომდინარე ხარობს და უხარია ამ ტერაქტის აღსრულება, ის ხელს უწყობს ტერორიზმს და არის თანამონაწილე ტერორიზმისა. Ანუ ეს ტენდენცია შეიძლება საქართველოსიც გამოიტარდეს, გავრცელდეს და კაცმა არ იცის ვის როდი შეიწირავს, ასე რომ თუკი ჩვენ მხარდამჭერები ვიქნები ტერორიზმის და არ გვექნება ელემენტარული თან ბუმერანგის პრინციპი არსებობს. Არ გვექნება ელემენტარული პროტესტი იმისა, რომ მსგავსი ქმედებები, მსგავსი ტენდენციების აღკვეთა, ეს არის სახელმწიფოს პირდაპირი ვალდებულება და ამ შემთხვევაში ოვაციები და აღკაცება კი არ უნდა იყოს ნორმალური საზოგადოების პირობითი რეფლექსია. Arăt unde ai fost alarmi, zauba, ganga și zarebi, mă sunt de acasă și revitrom, am ascultat gaci, cu are politicuri, trendi, politicuri, tendenții, hasia asta, mi-a făcut unul păsta, am ascultat zarebi, da, e sus, spune Bluia, da, s-a cartul și da, s-a cartul, cura trebuie tu da, e hot, e mitam, rom, cu e gane, da, s-a cartul, turbulenții, scoșare, mă găsesc în polarizație, izin, scamul, sură de hasia, ți-mi mitam, rom, ქვეყანა ამ უნდა აირჩიოს ერთი გზა განვითარების, რაც არის სუვერენიტეტის, ფორმალური სუვერენიტეტის შენარჩუნების მიმართულება, ან მეორე გზა, ის უნდა გახდეს პოლიციის საგური, გეოპოლიტიკური თვალსაზრისით და მათ ყოველნაირად უნდა დაკარგოს უკვე თავის სახელმწიფოებრიობა და ამაზე ხელი უნდა აიღოს ოფიციალურად. აი გააჩნიათ ჩვენ რამდენად გვესმის, რამდენად სწორად ვაფასებ, რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ფორმალური ნიშნები ჩვენი სახელმწიფოებრიობის არამც თუ შევინარჩუნოთ, არამედ ვიფიქროთ თქვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენაზე, ეკონომიკური გრადობაზე და იმ ახალ მსოფლიო წესრიგში ჩვენ როლსა და მნიშვნელობაზე, გულისხმობ საერთაშორისო სისტემათა ურთიერთობაში ჩვენს როლსა და ადგილს, რომელიც ესე ვთქვა, ბოლო 30 წლის შემდგომ, ანუ 30 წლის განმავლობაში ასე ვთქვა, ჩამოყალიბდება თანამედროვე მსოფლიოში და მანამდე როგორც ჩანს იქნება ბრძოლები. თამაშის წესები აღარ იქნება აფრიკის კონტინენტში. გარბიჩენო, რომ ეს იმ ანტირუსული აისტერიის გამოვლინება, რომელსაც უკვე რამდენი ხანია საქართველოში ატარებენ.
ai rătăcit de ba, ai este amogi de bolă, tundat, am de răcit mimat. La cum am văzut, erosul isteria, este arizgare de martorii politicului procese, măzgăcne, dar și obiecturi de subiecturi, care am zburile, ca să găbim, să controlăm, să controlăm, să controlăm teritoriul, să fim hotăți. Cale nadulia de la Baragot, sunt ruseti ale ocupantei, Bagram Chuen, el a zis că prometa tu la Guadar de Vest de ocupație și concepție. Tu, Hvirili, rol ruseti ocupantei, Chuen, de ocupație și concepție, Smopsems, Ahmad Geninems, Chuen Steridorul în Clianobas, Smopsems, Chesa Zlebovas, sunt damu kide meligarul care discursi, Chuen geopoliticului, da, s-a văzut de politici, ca utoare sine de la toată armă, mașini chiba domnul, virgulit. Randeni Hanec, dacă vii hardeba, vii hardeba, tu piesi, neba, ce ne, hsna, șveba, da, da, osavali, șepnile, vitare, bine, magra. Tu ce ne, realul, da, opicrede, vitare, tu ce ne, pragmatul, politic, izgatare, zid, martla, va pirit. Rom, ce ne, hrănesc, teritoriul, clear, da, odgine. Mașin, odit, nu picrot, im, economicul, sangit, hrănesc, da, ca și rebit, romenc, robust, irveli, merțhalic, im, zguis, home, ce ne, hrănesc, teritoriul, clear, da, sada, politicul, stabil, robis, afganisat, magalitat, guris, home, imasron, Agen ocupirea lui Sama Chaplushi, ucă, gamăcita, pirele, niște bimisa, rom, hteba, loialuri, gardasula, gardnosula, da, ovelit, pis, gardnosula, rizhuidan, gardnosula, rizhuid, chaplit, holvari, este tot, agzaluti, sancție, vi, ih sneba. Ca uitoare, sinut, istron, schinalis, režima, da, nu se voli. Referendum, nici nu mai e ceasa care a venit, verșit, vegana porțiile, întotdeauna nu se tma mas, a fost în guari, utra. E zalea, nici nu domani, politicul, partia, romeni, zogor, dividendi, soratare, gamu sa pe nebeli. Ca altul, si notisul, su aflahan, som heța de sacatul, sa zvorze, ga ixne, afali, ot, scrieveani, hidi, romeni, zage, bun, ubralot, cartul, som curi, utire, tome, biseda, comunicație, mi s-a dus la transport, comunicație, mi s-a șoară. Ba, e să le zale seriozul, geopoliticul. Gana scade, ima sunt, dacă și revitrum, prioritatul, hteva, opet, ce tu ești, cidiloveti, samfreti, samfreti, cidiloveti, mi mar tu le bebi, economicul, romulmați, asem, nu, noi, ce ați schimbali să regiuri. Și să vă amisat, economicul, integrații, să de garnitare, vis perspective, bi, hoaga zec, ce ești zmeps, osep, schimbali, avea de autor, scoarce, nu, stuarea, istrum, istatus, romeliți, Şetava ze politică, dar Marcus, teritoriul Clianului, Zahgenis, Kuchit, Marcus a fost Ertadertis, Sori, Gamosavali, da, Misagabi, Patobri, Garemonda. Am văzut ce am mediat, mizerni martulat, Gegmazomi era, pe care teritoriul Clianului, Zahgenis, Gen, am ascins în străzi, Garbo, economicul, preferențe, bi, dar pune brâu, ia, Rusetan, Momovacin, Cidro, Utirtobri, Zahgenis, Gareșe, ce am ascins, Mirafit, Vershel, Zahgenis, Gasagabi, Zahgenis, Sada, Sofomis, dar ar trebui să acționăm și integrăm și să arăt Moscovșii, mărturisim Moscovșii, da, ne visul nostru mai geopoliticul, centrul tandac avșire, da, hidet tandac avșire, drumul zare, drumul la paragină. Trebuie să găsesc dar un sori accent. Tot să acționăm, dar și geopoliticul, geoeconomicul, strategiul, globalul din egal din are, arăresc holot gândari am o salut să te dăsă o lecție, da, să o lecție interesant, să am o salut pe am o salut pe numai tu lupt. Isu da, eu să se vezi tu lupt în da, să am credit că, să am credit în da, ce tu lupt că mi-am avali, dar le se rezolvă economicul, arhebis gândari. Da, am avut să acționăm politicul, dividende bis, mimhebis. Anu, ce e doar, ce varsa hovani, geoeconomicul de geopoliticul misia, este un consulting, adică cross consulting, adică juris pormis misia. Țmina economicul de țmina politicul. Am de ce ati sunt aici absolut prioritate în obos. Da sau leta nu tie toba, da nu sau leta nu tie toba, este ce nu leta nu tie toba, da sau leta nu tie toba. Arva economicul de aeroplane are trei blocuri bune, s-a cartuit să ruse ceos. Arva blocuri bune de aeroplane, am o cam de basta, ertat s-a cartuit bugetul, da a fost un tut merge, tot ce da izateva. E 3 milioane ani, e ristul, arme din ce s-a colosalul, ce s-a zlăbut, mai pisarul, ce în galul nostru socialul, hopa. Șelțualul, ce l-am iscanul de lupa. Șelțualul, și socialul, economicul, teritoriul lui Sada, uplebe, suprosorul, ahotgeni Sada, dați-l, scanul de lupa, romeni, ce s-a zis, lupa, smisem, sacatul, scuetne, dan, gandem, musafle, lupa, și picros, bucan, dar nu neva, zanu. Sacatul, zanaschai, zis, neva, bună, bună. Sacatul, smokala, cheuba, i kneba, arem holot, asa cu at, privilegia, arame de skneba, momalci, ceni demografiul, izrdis, da, demografiul, fondis, garvi, care bi se efecte, și să-ți lăbdu. Economică. Economică. Dar nu știți că
nebarasebos kvetanashi amistvis sakartveloneba tu rakh ai rakhet rakhtebo 30 tsilis ganmavlobashi chven gagvachnia agebuli kursi dasavletiskel 30 tsilis ganmavlobashi chven vart partiorat partneri shertebuli shtatebis da globaluri dasavletis matchoris 2008 tsilidan chven vart amerike shertebuli shtatebis strategiuli partneri ras nishnas strategiuli partneroba vine magvisnas tu sheizleba Da, mi s-a făcut o altă და დღესაც mă mahlau. Pirdapiri, investiția Americii și Etapul Statului. Iku aseti, etapul investiției, atas la sotmuzle, tot cum e cels, este la sisahid, romen, rusul, mașei, zimeste, este compania Americului, i-a dat gata rusului companie. S-a făcut o altă investiție, a copil. Permanentul investiției de Americii și Etapul Statului, dar sinatul și esico, garbului. Politicuri, prioritățile din Gaun, din economicul, inecțiile, romeli, scirile, da, America, să mi-i spusem, șeikna, sakutari, interesele Gaun, din politicuri, elite, șeikna, am avut jos politicuri, elite, stacul de bare bune, sașualul clasii, im are santorul, organizație, dapina, se vizit, romeli, tlierul, tu nu copilul, o să fac din politicuri, interesi, ca muhapuli, romesați, Americii și Etapul Statului Sadmi, Monuri, Vasaguri, Morcileba, Queer. Sinabileși, Estanhevi, Kidea Tobimeur, Mohmarda, colectivul Ghia Baramizevis, Gogori Shulebis, Barmera Shulebis, Atei Shulebis, Saka Shulebis, Shekamanis. Da, este o istorie din Gmenul, dar este un sacatul, singapurizația, opinia, etadetis, origam, sau, da, nu, pe canas, Americii și Etapul Statului. Sacatul și Holoda, da, sacatul, dar era unul, sacatul, arăme teritoriul, țarul, nacni, în economicul modelii trombită s-ar gândi spre Singapore. Dar ați gândit să mergem cu idrii muzahleuba, gada, sunt țile sobașii, trutmeti 80% și mai bine lovit, cu evana și șemodi, udide si investiție, hteva transatlanticului, corporație, zgzit, cu evana se martua, bagata lazica, ikmeva, rogoz, damul ghidele, samartal, subiecti, domeni, secundele, ara, sakatul, canon de bulbas, arme, britanul canon de bulbas, rogoz, ceapi crebui. Colchetis davlobze arsenului, isoplis civilizația, razat, colchetis, როგორც istoriului, colchetis, șenguri, sakartvelos, dasavluti, emharebuda, is gadadirul, tlienet, agroeconomicul, interesebshi, konkretuli, transatlantikuri, kompaniebis khelshi, ik arsenului, mosakhleba, gadadirul, urbanul rejimze, lazikashi, da ase khteboda sakartvelos atviseba regionalul. Anu, sakartvelos mosakhleba, gadadirul, urbanul rejimze, Holo agrarul politică s-a zarmoit de așa ceva și ușcătile nu trebuie să zbiere tras asta de politică o companie. Ai mai multe sabato sisteme, rupt cu atât, vom rasem care. Ce ni sabato sisteme? Are proceduri active de gheață. Tu îți scălși. Ce ni banca mi-a pus nebrebi, are un scurs banca, o partală. Rapa nu dă, matron, chiar ce s-a putut treba, mița se gașuie cu copilul, cum a ceos, s-a spus să nu urmează. Imediat, nelele, materialul, activul, romeni, zgada, zbanki s-ar trebui și, te i banki s-ar trebui să ucan, ar fi ucoeri investori, ucoeri banki sploveli, bune prime, e hăuke, ishteba, irdabiri, irdabiri, mencu, irdabiri, irdabiri, sploveli, s-ar capul mițase. Dar șeful canon de globa, are dat ce a trebuit canon de globa și ucoeri, ucoeri, smocala, șeful, mă gaptez, șeful mițase, s-ar trebui să ucan, sploveli, bune prime, am șeful și, is banki, care au interes, cu ea prismimă. Banca are interes de a gălui, cu ea prismimă, este Globalul sistem a zarascop. Am văzut omul acesta, gazele de nacat, azele de Ucraina s-a zis, Ucraina s-a pitat de roile de schrameță. Gahtatul Zelenski, președintele, Irul, dați gahtatul de mine, mi-a pe mine, s-a spus, a vreo numit, a zis, privatizații se dea, uțcocul, a zis, bo, ca la chemistul, s-a trebuit și uplebis, registrații, s-a dat un nebu act. Igive, mod ho, nebu, cu s-a cartulul. S-a cartulul, da, mod, s-a dat moratoriul, orientați cu idmețal, șețul, am ales moratoriul, s-a dat un nebu, s-a cesit. Calobis doneze, vigelul, sacutan, dacă aș fi venit în țara, atunci sunt hoși așa, iar ce au fost trăgut, didi gavarjul, dar imatom, ariți, ingata cu mulina, vigi, magram, este sună și aici, oamus, imperatorul Axel. Mița sacatolului, șezile palitos, sahancipos, municipalitatis, de sacatolos, localakis, lobe, lobașini. So, a care ți-ar trebui, da, să spun. Da, să spun. Amitom, ce tu grinda, istraciobili, da, sau ursi, da, axel, mașinul de șeve bult, da. S-a spus, am eu, nu, vicepse, Ce e unda Milanice, Sudoma, Uskokovic, Mokala Kevza, corporatul, organizație, SSRT, Meore, LGBT, Tenis, Mimat, Sakandelu, Aktevita, Gruznobelovic, Amahleba, da, Zogada, Tolerant, Obak, ide upro,
მნიშვნელოვან ნაბიჯზე უნდა ავიყვანოთ, იმიტომ რომ ეს არის მოთხოვნა დასავლეთის და ერთნაირ სქესიათა პარტნიორული ურთიერთობები და ერთნაირ სქესიათა ქორწინებები უნდა დავაყანოთ ჩვენი მომავალი თაობების ინტერესების საწინააღმდეგოდ. იმისთვის, რომ მივიღოთ დასავლურ, ასე ვთქვათ, ღირებულებათა ოჯახში წვდომა. მინდა ესეთი რამე? რა თქმა უნდა, მე არ მინდა ესეთი რამე, მაგრამ როდესაც მე მეუბნებიან, რომ შენ თუ ეს არ მინდა, ესე იგი შენ რუსეთუნე ხარ, მე რუსეთუნე კი არა, მე ვარ ეროვნული ინტერესების დამცველი საქართველოს პოლიტიკის. Așa că tot țarul margenul piri, romosat gașni argumente, tu rapom armita asetii da sa lui ojah. Tu ki da sa lui ojah, forma lui aris, cultura ta dialogi, vaši dami mtkico, romes cultura ta dialogi, argavis dictatura se. Argavis im valdemule otkhovnebze, da valdemule turtiertobebze, romis gareshe mi am ojah iscevli, da ukte. Da ukacrava, tahla, tu evrokavshirtan asociirebis khelshepulebis ekonomikul blokus gadavkhedavt. Da uitqvit, rom romos chven armida 500 millioniani bazari, mashin imasats getqvit, rom im bazarze shesvlis sakomisio ghirebuleba imdenat magalia, ro archeni komshi, archeni atami, archeni vashli, archeni vashlatama, archeni khurdzeli, archeni tapri, ik arar ubrav konkurent unarian. Imto ro evrokavshir es ar akhali romi, romotsa chemosazgulia tavisi geopolitikuli da geoekonomikuli interesebi da imas, ik sakartvelos da საქართველოს ნაირი მესამე და მეოთხე ხარისხოვანი ქვეყნების ეკონომიკური ინტერესები საერთოდ არ ადარდებს და საერთოდ არ აინტერესებს. ამიტომ მე როგორი კარგი ხილიც არ უნდა მქონდეს, იმ საკომისიოს ღირებულებას ისე ამიწევს, რომ ჩემი კომში, ჩემი ვაშლი ელემენტარულად აღარ არის ქვე კონკურენტ უნარიანი. ესეც უნდა იცოდეს ქართულმა საზოგადოებამ, ისი ქართულ საზოგადოებამ, ისიც უნდა იცოდეს, რომ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება მოიცავს ასევე სოციალურ პაკეტს, რომელიც არის ჩვენთვის გასაიდუმლოებული. 200 მუხლი არის საიდუმლო იქ და კითხავს არავინ არ სვავს იმ კინტაურის ფონზე რომ მიგვაღებინეს მაია ფანჯიკიძის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტის აქტის საფუძველზე ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება ის 200 საიდუმლო მუხლი რატო ჩადეს საიდუმლო რატომ ხმას არავინ არიგებს იმ პარლამენტში იმ გარე ოპოზიციურ სპექტრში ხო რამდენჯერაც დავაყენეთ საკითხი რამდენჯერაც დავსვით საკითხი რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა მიუძღვნას თუნდაც 3-4 საათი დღეში ერთხელ დაკეთდეს 1 საათიანი გადაცემები ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების მუხლების განმარტების მიზნით. რა კაბალაში შევყავით? ან რა სიკეთეში შევყავით? ხო, კომუნიკაციები სიკეთია. მე ვამტკიცებ, რომ ეს არ არის სიკეთე. ეს არის კაბალა, რომელიც გულისხმობს ჩემი ეროვნული სახელმწიფოს ინტერესების გადაკეთებას და გადავლას. ჩემი მომავალი თაობების ხარჯზე. ამიტომ ჩვენ არ გვინდა. ჩვენ რუსეთი კი არ გვინდა, ამერიკა კი არ გვინდა, ჩინეთი კი არ გვინდა, ირანი კი არ გვინდა. ჩვენ გვინდა საქართველოს კეთილდღეობა, მისი მომავალი, მისი ინტერესების გამოკვეთა გვინდა. აქედან გამომდინარე, ეს ინტერესები თუ გადის სამეზობლო პოლიტიკაზე, უნდა ვიფიქროთ სამეზობლო სწორ პოლიტიკაზე. ჩვენ დაგვა. ბატონ დიმიტრი, მე გადაცემის ზრდაში ვახსენე ქართული ოსნებიდან წამოსული პარტეტი, ამის დეპუტატები, რომლებიც წამოვიდნენ და ღია დაუგრისპირდნენ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის პოლიტიკას, კონკრეტულად ამერიკის ელჩს საქართველოში გავიდნენს. აი უკვე როგორც შესავალში ვთქვი, არის უკმაყოფილება, რომ გადაამლაშეს უკვე, რომ ამერიკასთან ასეთი ტონით საუბარი საქართველოს სიკეთეს არ მოუტანს, რომ ეს ბუმერანგი დაგვებრუნდება. როგორ ფიქრობ თქვენ ერთახმად ამ შეფასებას? ის ვინც ამბობს, რომ ამ ოთხეულმა გადაამლაშა და ქართულ ამერიკულ პარტნიორულ ურთიერთობებს უსვამს ხაზს, ის არის სწორედ იმ გლობალური დასავლეთის ყურმოჭრილი გაუცნობიერებელი მონა, რომელიც აი ამ სიტყვებს და ამ პოზიციებს აჟღერებს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ არ დაკარგოს განწყობა გლობალური დასავლეთის ინსტიტუციებისა მის მიმართ, ან მისი ორგანიზაციის მიმართ, ან იქნება ეს არასამთავრობო საზოგადოებრივი თუ პოლიტიკური ორგანიზაცია. რატომ? იმიტომ, რომ მოდი ჩვენ კითხვა ესე დავსვათ. აი ქართული ოცნებიდან გამოსული ამ კვარტეტის, ამ ოთხეულის მიერ არგუმენტირებული ნებისმიერი განცხადება. მოკლებულია თუ არა საფუძველს? გააჩნია თუ არა თავისი რეალური საფუძვლები? არის თუ არა სიმართლე? და თუ არ არის სიმართლე, მაშინ დავადანაშაულოთ ეს ადამიანები სპეკულაციაში. მაგრამ თუ არის სიმართლე, მაშინ ესეც ღია თქვა, რომ დიახ, ან ჩვენ მათ ჰეროიზმზე და ჰეროიკულობაზე კი არ ვიმსჯელოთ, რომ მაგ აი ოცნება დატოვეს და რაღაც. ეს არის სწორი ტაქტიკა. ეს არის სწორი ტაქტიკა, როგორც დიდი ბრძოლის წინ გარკვეულ ორგანიზაციებს, საბრძოლო არმიას გამოეყოფოდა ხოლმე რაღაცა პატარა რაზმი და ის იცხებდა რაღაცა მოქმედებებს, დაახლოებით ასეთი ტიპის ტაქტიკასთან მოხდა საქმე. იმიტომ რომ ის საკითხი მაგალითად, რომ აი მოსამართლეო პრაქტიკასთან მიმართება, ამ ხილეს
Americis Sailchos, Ahirasnili, Damokidebuleba, Damokidebeli Martsajulebis. Formalurat, ის არის დამოუკიდებელი მართლმსაჯულება, იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუცია მას განმარტავს როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფო შტოს. Და იქ წერია, რომ არავის აქვს უფლება მოსთხოვოს მოსამართლეს მის სამართალ წარმოების, ასე ვთქვათ, პროცესში არსებულ საქმეზე აგარიში. Ელჩმა გაგზავნა თავისი თანაშემწე, კევინ ბრუკი. კევინ ბრუკსი, უფრო მივიდა, ბატონი კევინ ბრუკსი დაიბარა მოსამართლე შეხვედრების ოთახში. Da, მოსთხოვა ანგარიში. Da, უთხრა, რომ თქვენს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ცდება ჩვენს წარმოდგენებს სამართალზე, ამიტომ თქვენ დაისჯებით და ვეღარ წახვალთ ამერიკის შეერთებულ შტატებში იმ სიმპოზიუმზე, რომელზეც უნდა წასულიყავით. Ეს პირველი თქვენ ჯარი. Მეორე, საერთოდ დაემშვიდობებით სამოსამართლო პრაქტიკას და იურიდიულ საზოგადოებაში იქნებით მარგინალი. Tu ki niga guaramia se nima, da genili, gana ceri ar gama sordeba. Im doro, ce tuli, do tfes mi e mire buli gada cvete levari politicu, gada cvete leva, da iz buheșat lahaus adamiani sublebeus. Sarmu, ai da ahlo, da se ti, contextual ui sau bani șed la macioris, te tana zade ga liste. Do kevin rux ma utra mu sa martles, do ce veri șe hotri șe sa fet, kwen ar gama vedu, mi investa rame i sau put. Șe tractet, rumesicus confidențial. Gavida tu ar akeda nefti saati, da tașoknul tu ar eza gamerebi, telma medijan gaigo, mi se zahe, do kaj je grup sim popedo da, mo sam atlet še dva zesna rogo, marti god. Im to nom Ameriki še tebu, šta te bis, a ja konkretu, sajlčo s konkretu, čanapi, či še dio da, a mo sam atlet, diskreditacija, rom, sa apelacijo, sa sam atloši, ga sahilu, sakneze, mo sam atlet, skonu da ugod, snoba, mi hebuli, izgare moju da uaj, vaša če dva zesna, da isađa, და შენც თუ არ გინდა რომ დაისაჯო, მოდი შენ ახლა გამოასწორე ეს პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება და დაუყოვნებლივ გაათავისუფლე ნიკა გვარამია მისგან, რა ქვია, პატიმროვისგან. ეს ისტორია თუ ხდებოდა ზაფხულში, გაზაფხულზე ხდებოდა კიდე უფრო მნიშვნელოვანი ისტორია, როდესაც ამჯერად უკვე ელჩმა კელი დეგნერმა დაიბარა ბატონი ბიძინა ივანიშვილის შეხვედრაზე ერთ-ერთზე და მთელი სამი საათის განმავლობაში უმტკიცებდა მას, თუ როგორ უნდა ჩამოვიდა საქართველო უკრაინის კრიზისში, როგორი პარტნიორული ურთიერთობა უნდა ამოიჩინა მას ინფრასტრუქტურულად უკრაინისთვის და რას ნიშნავდა საქართველოსთვის ჩრდილში ხოფნა იმ პირობებში, როცა უკრაინას ჭირდებოდა სამხედრო მხარდაჭერა, მათ შორის საქართველოდან, რომლის ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლის განახლება იქნებოდა სწორედაც რომ დროული ნაბიჯი უკრაინის მხარდასაჭერად. აი ეს ერთ-ერთი საუბარი. Როგორც ამ შემთხვევაში კევინ ბრუკსმა მოსამართლე ჩხიკვაძესთან, ისე კელი დეგნერმა ბიძინა ივანიშვილთან დატოვა კონფიდენციალურად და გააფრთხილა, რომ ჩვენ შორის ეს საუბარი იყოს კონფიდენციალური. მაგრამ ბიძინა ივანიშვილი ჩემი აზრით მოიცა ძალიან სწორად, ხოლო შემდგომში მოსწორად მოიცა ოთხეულიც, როდესაც პირველმაც და ამ ოთხეულმაც გაასაჯაროვეს აღნიშნული საუბრის ის დეტალები, რაც მათთვის იყო ცნობილი. Და აღმოჩნდა რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში უხეშად ერევა ჩვენი ქვეყნის საშინაო საქმეებში და მათ შორის იმ პრიორიტეტებთან დაკავშირებით, რომელიც პირდაპირ გადის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების, სტაბილურობის, მშვიდობისა და განვითარების ძალიან სენსიტიურ, ძალიან ზნობიერ საკითხებთან. მე ახლა ერთი კითხვა მიჩნდება, დონ დიმიტრი, აი იმ კათოლიკოსებიდან წამოსული დეპუტატებს, ეგრეთ წოდებული კვარტეტის განცხადებები, რომ საბუჯეტს მოკლებული არ არის, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. სხვადასხვაორი ამბობენ იმას, რომ ამ განცხადების მიღმა იმალება ბიძინა ივანიშვილის ხელწერა. შეიძლება თუ არა ეს მოქმედება ავიყვანოთ სახელმწიფოს რანგში. Ანუ იკითხება თუ არა, ანუ საქართველო ისწრის თუ არა ორიენტაციას, პოლიტიკურ ორიენტაციას აი ამ განცხადებების შემდეგ. ნახეთ როგორ არის საქმე. პირველ რიგში უნდა ითქვას ის, რომ თუკი საქართველოს დღეს გააჩნია თავისი პრიორიტეტი, რაც გულისხმობს იმას, რომ შეინარჩუნოს მშვიდობა და სტაბილურობა, ეს რა თქმა უნდა გამეთანხმებით ბატონო ზაო, რომ აპრიორი არ ნიშნავს, რომ ქვეყანა რაღაცას იცვლის და რომ აი ამ ცვლილების პროცესში ეს არის ხმამაღალი დეკლარირება ამ ცვლილებასთან. და ბრალდებები ისმის ამ ბალანსით. ნახეთ, ის რომ სტაბილურობისა და მშვიდობიანი განვითარების პერსპექტივა აირჩიოს დღეს მაგალითად ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ფორმალურად ესე კრეფსიტად ვთქვათ, ქართულ მოოცნებად ვთქვათ, ხო? და ეს კლიერად თანხმედაშია ქართული საზოგადოების ინტერესებთან, ეს დამეთანხმებით რომ სრულიად კანონზომიერია, რომ იქნეს დეკლარირებული ხმა.
Tu ce vigați am uabaus amas urs, speculațiura, da itruis rom, ez are sore dravate, cartul sahar se posi, cartul sa zgodbe bizda mesi numa organul tare bizda, mașin mas e suna da asamitos. Vina idem, am ce duași, cartul obsneva, uciteva eseti argumente, tkvas, rom. Magalitat, ai am stabilul bizda, șudo bizda arcevani, am dinare sahartelul, usetma așa igoana, ornus de ad, ular de ad, sobil sahar se potasieși. Da, și am văzut că tine cuti sahatul cu daia, dar nu sunt geamșii, ormuzat cu tine sahatul cu daia, sieși. Isum sahatul lui Arșe Urte, om fluid sancții. Isum sahatul lui Muarit cu a muhalistica recrutire baze. S-a transportat infrastructuris, da, zogat, s-a transportat, gada zidul bisatul, gada oanebistul, gada tanis, s-a transportat infrastructuris, gada tanis, s-a transportat, da, și repede, ucrainis, mimatul lui. Tu ce ești hlela pe geamșii, izleva, în perspectivă, s-o bagă, gaște, პირველი მერცხალი ჩავარდა ცხინვალის რეფერენდუმი. იხსნება ორმხრივი, ასე ვთქვათ, ეკონომიკური თანამშრომლობის პერსპექტივები. საბჭო რეჟიმის გაუქმებაზე პირდაპირ გება საკითხი და სექტემბრის ბოლოს ჩვენ აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური აქტის გადაწყვეტილების მიღების მოლოდინში ვართ და არა მხოლოდ უბიზო რეჟიმი. ეს იქნება ინტენსიური ავიამიმოსვლა, რაც ერთი მესამედი ჩვენი კვიდრი მოსახლეობისა, რომელიც მდებარეობს საქართველოში, მათი ინტერესების პირდაპირ გამომხატველი იქნება. 1 მილიონი ქართველი ადამიანი ელოდება იმას, რომ რუსეთსა და საქართველოს შორის აღმდგარი საკომუნიკაციო კავშირების გამომდინარე ისარგებლოს და დაუბრუნდეს თავის ქვეყანას და ინტენსიური ურთიერთობა ქონდეს. რამდენია ხო ისეთი, რომ წლების განმავლობაში ვერ ქონდება უკან საქართველოში, მეტომეტეს ეხლა ამ ვითარებაში, როდესაც საბჭო რეჟიმი ძალიან ზღუდავს შესაძლებლობას აქედან ადამიანების წასვლისა, ხო? ეს რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული დივიდენდებია. Amaze, analitul სამსახურებით დასავლეთში რატომ აყალიბებენ თავიანთ კონცეფციას და პირდაპირ მიაჩნიათ, რომ ეს არის დაკარგვა საქართველოსი, როგორც გეოსტრატეგიული ტერიტორიული ადგილმდებარეობისა, ამიტომ ისინი ძალიან დიდ ფულს ხარჯავენ ახლა იმაში, რომ ეს მესამე სექტორი და მათთან დაკავშირებული 15 გეი პოლიტიკური პარტია, ვისაც ხელი მოაწერენ ეს გეი მემორანდუმზე 2021 წლის 4 მაისს, რაც შეიძლება ხმამაღლა აყვირო. ამიტომ არის, რომ ბატონი გირჩი ზურაბ ჯაფარიძე, ბატონი ვაშაძე, სხვადასხვა პოლიტიკოსები დღეს აღარ ერიდებიან უკვე იარო დანაშაულის ზღვარზე და ილაპარაკონ იმის შესახებ, რომ ჩვენ სექტემბერში უნდა მოემზადოთ, შევარდეთ შენობებში, ამურები გამოყაროთ იქიდან ჩინოვნიკები, პოლიტიკოსები, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს კარგავთ და სხვა შანსი აღარ გვექნება და ამიტომ ესე კიდე გამოსავალია, რომ ძალადობრივი ესკალაციის გზით მოვახდინოთ ქვეყანაში რეჟიმის ცვლილება. რა ჩაბას ეს რესურსი, რომ არეულობა გამოიწვიოს? აი საქმეც ამაშია, ეს რესურსი არ არის და ამ რესურსის გაჩენის ერთადერთი გზა არის ქაოსი, არეულობა, დესტაბილიზაცია, ტერორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეხლა ის, რაც დუგინის ქალიშვილს დამართოს მოსკოვში, თუ კი მათ მსგავსი ტიპის ტერაქტებისა და პანჩურების თქმით თუ იარაღით პარლამენტში შევარდნის, თუ მთავრობაში დივერსიული აქტების განხორციელების გზით მიაჩნიათ, როგორც გამოსავალი, მაშინ ამაზე უნდა იყოს ძალიან კაცრი პოლიტიკის ხელი, კაცრი რკინის ხელი სახელმწიფოს მხრიდან. ეს უნდა იყოს ჩემი აზრით ნეოტროცკიზმის წინააღმდეგ დაანონსებული სრულიად ჯანსაღი და სამართლიანი რეპრესიული, რომელიც სამართლიანი რეპრესიული პოლიტიკის გატარება და კანონმდებლობა უნდა გამკაცრდეს და გირჩი ჯაფარიძე ითვლებოდა კვალიფიციური სუბიექტის ლიდერად. ეს იყო პარლამენტის წევრი და როდესაც ასეთი სტატუსის მატარებელი პირი ღიად მოუწოდებს საზოგადოებას დესტაბილიზაციისკენ, მაშინ უნდა მოიძებნოს ლაგამი ასეთი პირისთვის კანონმდებლობის დონეზე და უნდა შეიზღუდოს, უნდა მოხდეს რეპრესირება, უნდა მოხდეს დაკავება და უნდა მოხდეს მისი პასუხისგებაში. რატომ არ იყენებს სახელმწიფო დღემდე ამ ბერკეტებს, რომელიც მას გააჩნია დასარეგულირება სიტუაციის და სამაგმოვად ამ ყველაფერს? იმიტომ რომ სახელმწიფო ეხა იმყოფება გზაგასაყარზე. არ დაგავიწყდეთ, რომ სახელმწიფოს დღესაც გარემოდან თავს მოხვეული იდეა ჩრდილოატლანტიკური ალიანსის მიჩნევა, როგორც ისტორიული და ცივილიზაციური არჩევანისა, დღესაც დამოკლეს მახვილი ადევს კისერზე. და შესაბამისად სახელმწიფო იმასაც კი ვერ ბედავს, რომ მაგალითად რეგიონალური თანამშრომლობის ფორმატი 3+3, რომელზეც ჩვენ ყველა მხრიდან მოწოდება, აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, თურქეთიდან, ირანიდან და რუსეთიდან, რომ ამასთან დაკავშირებით ღიად მაინც იმიჯეროს და მისი ავკარგიანობა შეაფასოს. ვთქვათ, ჯანსაღი, სამართლიანი პოზიციით. ამასაც კი ვერ ბედავს, იმიტომ რომ ჩვენ
დასავლეთის მიმართ აღებული კურსის გამო მუდმივად გვახსენებენ. ხომ არ დაგავიცნათ, რომ თქვენ კონსტიტუციაში გიწერთ და აღნიშნული. Ამიტომ ერთადერთი გზა გამიტარების ეს არის დასავლური ინტეგრაცია და ყველაფერი ხელშემწყობი რაც დასავლური ინტეგრაციას. ხორჟენიბა დადგეს დღესაც ის საკითხი კონსტიტუციის ამოღების ამოხსნის. Აი ზუსტად ამაშია საქმე, ზუსტად ამაშია საქმე, ყველაფერი მიდის იქითკენ, რომ თუ კი ამ 4-ეულის მიერ დაწყებულ პროცესს გამოუჩნდება ხარდაჭერა, თუ კი ეს ხარდაჭერა გადაიზრდება იმაში, რომ ამ 4-ეულის მიერ დაწყებულ პოლიტიკას შეექმნება პოლიტიკური პლატფორმის საფუძველი და ამ პლატფორმა შემოუერთდებიან ძალიან ბევრი ასე ვთქვათ სუბიექტი როგორც პიროვნულად ისევე ორგანიზაციულად და ჩვენ შევიმუშავებთ უნივერსალურ თამაშის წესებს რომელიც გამოდის ჩვენი ქვეყნის ორგანული ინტერესებიდან და სრულიადაც არ არის მე გამეთანხმებით რომ 20-25-30 ჩვენი ქვეყნის ინტერესებს მორგებული ძირითადი პოლიტიკური თეზისი ჩამოწეროთ რა ჭირდება ჩვენ ქვეყანას მომავალი კეთილი განვითარებისთვის, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის პირველ რიგში და მისი ეკონომიკური სტაბილურობისთვის, ხო? და თუკი ჩვენ ასეთ პლატფორმას შევქმნით ხვალგაზე და თუკი ამას მეინსტრიმულად მოყვება კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახალი და ახალი ნაბიჯები სამეზობლო პოლიტიკაში და მათ შორის ქართულ-რუსული ურთიერთობების გადატვირთვა წავა იმ მიმართულებით, რომ დღესასწაულში დადგება სავაჭრო წარმომადგენლობითი ურთიერთობების აღდგენა ამ შემთხვევაში მეგონის ხომ საოცრ წარმომადგენლობას, რომელიც არ გაგვაჩნია მიუხედავად ამ საოცრ ურთიერთობა ისეთია, რომ მაგალითად ხორბა ვიცი თქვენ 97% რუსეთიდან მიიღებთ, მარაგ ნაწილები რკინიგზა და მეტროპოლიტენი 100% მიიღებთ, მინერალური წყლები და ღვინის წარმოება, ალკოჰოლური წარმოება ამ შემთხვევაშიც 6-7 უზარმაზარი საწარმო რუსულ კაპიტალზე დგას და საქენერგო გენერაციის ობიექტები, ჰიდროელექტროენერგეტიკის ობიექტები ასევე 96% რუსულ კაპიტალზე მიდის, ხო? აი, როდესაც გა ასეთი ეკონომიკური მოცემულობა და შენ ამ დროს სრულიად განსხვავებული საწინააღმდეგო პოლიტიკური ვითარება გაქვს, ბუნებრივია, უნდა იფიქრო, ან ერთი უნდა შეცვალო, ან მეორე უნდა შეცვალო. ამ შემთხვევაში ეკონომიკურ ვითარებას შეცვლა კი არ უნდა, პირიქით, ამას განვითარება უნდა, გაჯანსაღება უნდა და პოლიტიკურ ვითარებას კიდე ადეკვატური დამოუკიდებლობით სწორება უნდა სწორედ ეკონომიკურ ვითარებაზე და თუ ჩვენ რუსეთის ფედერაციასთან გვაქვს სავაჭრო თემები პოლიტიკურ ვაჭრობას გულისხმობ ამ შემთხვევაში რომელიც ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას რუსული ისტორიული ინტერესების გათვალისწინებას მთელ რეგიონში ამავე დროს ხომ გულისხმობს მაშინ ამაზე ჩვენ ღიად უნდა ვისაუბროთ რა ინტერესებია ისტორიული რუსეთის ფედერაცია თქვათ რეგიონში რა სახელმწიფოებრივი და ეროვნული ინტერესებია საქართველოს საკუთარ სახელმწიფოში და ამავე დროს რეგიონალური მასშტაბითაც და რამდენად შეიძლება რუსულ-ქართული ურთიერთობები აი დღეს არსებული სრულიად გაწყვეტილი პოლიტიკური და დიპლომატიური ურთიერთობებიდან გადავიყვანონ პირველ რიგში აღდგენილ დიპლომატიური ურთიერთობებში, რასაც ექნება მომავალში ესეთი ძალიან საინტერესო პერსპექტივა პრობიდან სტრატეგიული პარტნიორობის. მადლობა, დამთხევით თქვენ ახსენეთ აი რატომ ვერ ბედავს ხელისუფლება, რატომ არის სახელმწიფო ასეთი სუსტი. მე გეტყობით ეს რაღაცაში, ვიდრე საზოგადოების ხარდაჭერა არ ექნება ხელისუფლება ცხადია ის ყოველთვის ასეთ სიტუაციაში აღმოჩნდება. აი თავარი არის ცნობიერების ამაღლება, იმის დანახვა თუ რა კურსით უნდა იარას ქვეყანა რომ გადარჩეს. ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც თქვენ ახლა შეეხეთ, იმიტომ რომ ჩვენ მიერ აღებული კურსი ეს არის ლიბერალური დემოკრატიული კურსი, რომელიც უცვალებელია დღიდან შეიძლება ითქვას დღიდან პუტჩისა, როდესაც ეროვნული ხელისუფლება დაემხო ქვეყანაში და იმ დღიდან რა თქმათ იყო ეს თქვა დროებითი მართლობის ფორმა, შემდგომში უკვე მოქალაქეთა კავშირი, შემდგომში იყო უკვე ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობა შეცვალა ქართულ მოძრაობას. ანუ ის თქმა უნდა იცით რომ მოქალაქეთა კავშირი, ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება იდეოლოგიური მდგენელის კუთხით რა ერთმანეთისგან არ განსხვავდებოდა. ეს იყო სახელმწიფო მონსტრი, რომელზეც სრული პოლიტიკური, ასე ვთქვათ, საზედამხედველო უფლებები და მონოპოლია ჰქონდა დასავლეთს, გლობალურ დასავლეთს, რომელიც ითვლებოდა ჩვენს ერთადერთ გეოსტრატეგიულ გეოპოლიტიკურ პარტნიორად. და შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ზოგადად ანგლოსაქსური გეოპოლიტიკა, რომლის ფლობელობაში ჩვენ ვიყავთ, ფლობელობაში, ასე თქვის სრული მნიშვნელობა. ქართული ოცნების მეორე მმართველობის ვადის დასრულების შემდგომ ვითარება იწყებს ცვლილებას. რასთან არის ეს დაკავშირებული, როგორ არის ეს დაკავშირებული ჩვენი გადაცემის დრო ამას არ ეყოფა და არც საინტერესო არ იქნება რაღაცა ვარაუდებზე საუბარი, მაგრამ მე საუბრობ ფაქტებით. ფაქტია, რომ მესამე ვადით
ქართული ოცნებისთვის სახელმწიფო უფლებების გაგრძელების უფლება არ ამზარ მიუცია დასავლეთში. Და როდესაც ქართულმა ოცნებამ მიითვისა, ასე ვთქვათ, ეს უფლება არჩევნების გზით, ანუ მიიღო არჩევნებში ხმები, რაც აძლევდა შესაძლებლობას, რომ გაეგრძელებინა, დასავლეთმა მას ამოიღო ციფერი ბარით. Და უთხრა, რას უკაცრავად, ეს პარლამენტი არ განავითარდება, მე ვუთხარი უკვე ჩემს უმრავლესობას და უმრავლესობა უბრალოდ ჩემს ოპოზიციას და იქიდან ეს ოპოზიცია გამოგეცლება, შენ მარტო როგორ შეძლებ არსებობას ამასაც უნახავ. მაგრამ ქართულმა ოცნებამ მოახერხა ის, რომ სავაჭრო ასე ვთქვათ დახლზე დააყენა საკითხი ახალ ასე ვთქვათ პირობების შემუშავების საკითხთან დაკავშირებით, რაშიც ჩაება გლობალურ დასავლეთის მხრიდან უკვე ევროპის საბჭოს პრეზიდენტი შარლ მიშელი. დახსოვთ, და შარლ მიშელის დოკუმენტი მოიცავდა რას? ერთ ძალიან საინტერესო რამეს, რომ ერთ-ერთი დამოუკიდებელი სახელმწიფო შტო სასამართლო ხელისუფლება მთლიანად გადადიოდა ევროკავშირის მხრიდან განხორციელებულ ზედამხედველობაში. ანუ ჩვენ კარგავდით სუვერენიტეტს ფაქტიურად. Და ეს იყო ფასი იმისა, რომ დასავლეთი უფლებას აძლევდა ქართულ ოცნებას, რომ მესამე ვადა დაესრულებინა ოდი პირობით, რომ შემდგომში უკვე ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების გზით იქნებოდა თუ ვადისმიერი არჩევნების გზით იქნებოდა, შეეცვალა ესე იგი ხელისუფლება და 15 გეოპოლიტიკური პარტიისთვის გადაეცა ესტაფეტა. აი აქ მოხდა მთავარი და მნიშვნელოვანი წყალგამყოფი ჩემი აზრით, ეს არის ისტორიული მნიშვნელობის დღე, როდესაც ქართულმა სახელმწიფო გუნდმა უარი თქვა შარლ მიშელის დოკუმენტზე და გასოთქვი რაც მოყვა ამას ყველაფერს და როგორც მოყვა და შემდგომში ეს ყველაფერი გადაიზარდა უკვე კიდევ უფრო გლობალურ საკითხებში, რაშიც შემდგომში გამოჩნდა დასავლეთის შურის მაძიებლური დამოკიდებულება ჩვენი ხელისუფლების მიმართ და ბატონ ბიძინა ივანიშვილს გაუყენეს შვეიცარიის ბანკში $600 მილიონი აქტივი. ეხლა ხო მოგესწრებით, შვეიცარიის ბანკია, წარმოიდგინეთ, ყველაზე მაღალი მდობის ბანკია. და ბანკი, რომელშიც მე მაგ მიდარებული 600 მილიონი, ბანკი მეუბნება, რომ ეს 600 მილიონი ვეღარ იბრუნებ უკან, იმიტომ რომ მე ერთი თაღლითი თანამშრომელი აღმომაჩნდა, რომელმაც ბევრი ტრანზაქცია განახორციელა და შენ 600 მილიონი, $100 მილიონი სადღაცა გადარიცხა. ახლა მე ამ ადამიანისგან თუ ამოვიღებ ამ თანხას, ამ შემთხვევაში დაგიბრუნებ ამ თანხას. წინამორბედ შემთხვევაში ვერ დაგიბრუნებო და ცოტა ხანში ამ კაცსაც პოულობენ ჩამოგრჩვალს შვეიცარიის ქალაქის ერთ-ერთ პარკში. ხო, რაზე მეტყველებს ეს? ეს მეტყველებს, რომ არავითარი დამოუკიდებლობა და მითი ფინანსური საბანკო სისტემის დამოუკიდებლობისა შვეიცარიაში არ არსებობს. ეს ყველაფერი არის პოლიტიკური წნეხის ქვეშ და ამ პოლიტიკურ წნეხს განაპირობებს დასავლური ანგლოსაქსური გეოპოლიტიკა. ანუ ვაშინგტონიდან იმართება შვეიცარიული ბანკი ბიძინა ივანიშვილის ინტერესების საწინააღმდეგო, რაღაც დააშანტაჟონ და უთხრა: შენ თუ გიდა ამ 600 მილიონზე წვდომა დაიბრუნო, მაშინ დაემორჩილე ჩვენს მოთხოვნებს, რასაც ჩვენ შენ ქვეყანას უხედავთ. და ძალიან კარგია ივანიშვილმა ეს კულუარული თამაში გამოიტანა წინ. გაასაჯაროა ფაქტიურად, გახადა სულიად გამჭვირვალე და საზოგადოებას აუხილა თვალი. ამაზეთი თვალი სახელია, რა უნდა გინდეს. კი, გასაგებია, რომ საზოგადოებრივი მეხსიერება მოკლეა, მაგრამ უნდა ვივიცხოთ ერთ რამეს, რომ ჩვენ თვალწინ ეხლა მოხდა სრული ანატომიური ცნობა იმასთან დაკავშირებით, თუ რას ემყარება დასავლური დიქტატი საქართველოსთან მიმართებით. და რაღაი კი ეს მოხდა, მე ეს იმედს მიტოვებს, რომ ჩვენ უკვე დასაბრუნებელი გზა აღარვაქვს. ეხლა უნდა ვიბრძოლოთ ბოლომდე ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტისთვის. მაგრამ ჩვენ დრო ცოტა გაქვს, აქედან გამომდინარე მაქვს რამდენიმე კითხვა, რომელზეც გვერცერაულით. ერთ-ერთი მთავარი არის ამერიკაში მიმდინარე მოვლენები, დონალდ ტრამპის დამოკიდებულება, ისეთ რა მოხდა, გაიჭრა მისი ბინა, ამოიღეს თითქოს სრულად საიდუმლო დოკუმენტები და უკვე საუბარი წავიდა იმაზე, რომ შეიძლება ტრამპი არამარტო ჩაანაშო რომ არჩევნებს 2024 წლის არჩევნებს, არამედ ესე იგი დააპატიმრონ კიდეც. აი როგორ ფიქრობ, როგორ გავითარდება მოვლენები და როგორ აისახება ეს დანარჩენ მსოფლიოზე? ხო, აი ძალიან ლოგიკური გაგრძელება შეკითხვის სახით. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ბიზნეს ივანიშვილს საუბრობდით ჩვენი მასშტაბის ტრამპზე, ასე ვთქვათ რა. ეხლა ვისაუბრებ მსოფლიო მასშტაბის, რასა ტრამპი ქვია, ხო? ადამიანი, რომელსაც დღესაც აწუთებს ხარს უჭერს 75 მილიონი თავისი მოკავალე, ადამიანი, რომლის გამარჯვებაში ეჭვი არავის არაფარებოდა და რომლის მარცხი იყო გეოპოლიტიკური გადაწყვეტილების პირდაპირი შედეგია რა, რომელსაც ეს ადამიანი დამორჩილა ულტრა გლობალისტებმა გადაუკრიხეს ხელი რაღაც ბერგეტებით გლობალისტებს. ხო, დაემორჩილა მხოლოდ იმიტომ, რომ კიდევ უფრო უარეს წნეს ქვეშ მთელი ქვეყნის მოსახლეობა არ აღმოჩენილა. ანუ ტრამპი არის თავის ქვეყნის პატრიოტი, მოდი პირდაპირ შევაფასოთ, ეს არის მაღალი
სულისკვეთების, ასე ვთქვათ, გამომუვლენი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, რომელიც წავიდა, ასე ვთქვათ, ამ ნაბიჯზე, დათმო ბაიდენის სასარგებლოდ არჩევნების შედეგები, იმისთვის, რომ შემდგომში ერთი კარიდან გასული, მეორე კარი დამოკიდებული იყო უკან და ეს მეორე კარი 2024 წელს უნდა გაღებული იყო მისთვის ძალიან ფართოდ. ამაზე ყველა კვლევა ასაბუთებს და ყველა კვლევა ცხადყოფს. Რა გააკეთეს? Arcenevamde, arstuise didi khitadre, da isnes Trumpis tsinaamde. Ara respublikelebs ashkara operatsioba, shuel donachonis. Ashkara, imtoro demokratebma mtkhlianer dakarges undoba Amerikul sazgadobashi da Bidenis, Harrisis da mati administratsiis suliat voluntaristuli mokhvedebebi amisi pirdaperi asvtkvat magalitia matchovis Ukrainastan mimartebitats, romelis Amerikis shertobul shtatebshi araedvaruna daqitmeba, ratkmaunda. Daitses სასტარტო დისტანციიდან ტრამპის ჩამოშორება. ყველა ზოგი აგზავნული მეთოდებით. დაიწყეს მის მიმართ საქმის წარმოების ინსპირირება, ამისთვის შექმნეს ლეგენდები, ამ ლეგენდებს საფუძვლად დაუდგეს საიდუმლო მასალების გატანის ცდელობა და გატანის შემდგარი ფაქტი თეთრი სახლიდან და ახლა აპირებენ, რომ ტრამპი მისცენ პასუხისგებლობაში. არც გაგიკვირდება. ეს არის დემოკრატიის კრახი. არც გაგიკვირდება, იმიტომ რომ თანამედროვე მსოფლიოში მე რითი დავიწყე, ახლა იმით უნდა დავასრულო ფაქტორი ჩემი ჯელობა. Რომ ბატონი აბეს მკვლელობა იაპონიაში, დუგინის აფეთქების მცდელობა და მისი ოჯახის უახლოესი წევრის მისი ქალიშვილის მოკვდინება და მკვლელობის ტერაქტი. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის წინააღმდეგ დაწყებული საგამოძიებო უკანონო მოქმედებები, ხო? ეს ცხადყოფს იმაზე, რომ მთელი მსოფლიო მისტრაპის გაურკვეველი, ასე ვთქვათ, პერსპექტივი ყოველგვარი თამაშის წესების გარეშე. და ამ თამაშის წესების გარეშე მოძრაობა, რა თქმა უნდა, ჩვენ კიდევ უფრო მეტი ყურადღებით და მეტი, ასე ვთქვათ, სიფრთხილით უნდა აღჭურდეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი საქართველოშიც დაიწყება. საქართველოშიც თავსმოგვახვევენ ისეთ ტიპის მოქმედებებს, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იყოს არასასურველი პირების ლიკვიდაციასთან, მათ მოშორებასთან, ქვეყანაში სამოქალაქო ომის ინსპირაციასთან, დაუნდობელი მეთოდებით. მაგრამ ჩვენ ხომ არ ვიცით, რა მეთოდებს გამოიყენებს ბრიტანული მიექსი, თქვათ, ან ამერიკის შეერთებული შტატების ცენტრალური სადაზვერვო სამსახური. მათი აგენტები, მათი საცეცები ძალიან ბევრი არის დღეს საქართველოში და საერთოდ საქართველოს სპეცსამსახურების ძალიან ბევრი ქვეყნის სპეცსამსახურების მოქმედების გადაკვეთის არეალია და ამ ქვეყანაში ეროვნული ინტერესების დაცვა, რაც არის ჩვენთვის საკრალიზებულად მნიშვნელოვანი პოლიტიკური ამოცანა, კიდევ უფრო გართულდება. ამიტომ ტრამპთან დაკავშირებული საკითხი არის კიდევ ერთი ინდიკატორი და სიმპტომი იმისა, თუ რამდენად უთანასწორო და თამაშის წესების გარეშე არსებულ თამაში ეკლება მთელი მსოფლიო. გასაგები. აი ჩვენ გვერდს ვერავით უკრაინასაც, განსაკუთრებით მძიმე სიტუაცია ზაპოროჟიის ავტომობილური სტატუსთან მიმართებაში. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია თუ არა მოხდეს კატასტროფა და ვის ინტერესში შეიძლება შედიოდეს ეს? Nu mă arată nicio ucraineză, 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 nu mă arată nicio Zaporojes, Europis, Hodazotul, Didi, Atomul Electric, Sakulis, Garshemu, Dacevul, Sakit Hepner, dacă aș fi văzut, e lucru matul, stai, Sakit Hepner, Hebarimas, Visac, Hops, Atomul Electric, Sakulis, Hobbit, Gamovan. Homari Kneba, e Gamovanebuli, Robert Zetkori, Virtual Diversia, așa cum și regionul Stuis, რომელიც გამოიწვევს მეორე ჩერნობილის ეფექტს და ამ შემთხვევაში ამ წერტილიდან 13 და 14000 კილომეტრი დაშორებული სახელმწიფო ბევრად მოგებული დარჩეს იმ რეგიონალური კატასტროფის ხარჯზე, რომელიც მოიცა მთელ ევროპის კონტინენტს, მთელ ევრაზიის ნაწილს, ასე ვთქვათ, და სამხრეთ რეგიონს მცირე აზიისა, ხო? იმიტომ რომ ამ რიგის და ამ მასშტაბის ატომური ელექტროსადგური ცხობიდან გამოყვანა და გაჟონვა იქიდან რეაქტორებისა, რა თქმა უნდა, ეს გამოიწვევს იგივე ეფექტს, რა ეფექტი შეიძლება გამოიწვიოს ასე იგი თანამედროვე მრავალკობინიანმა რაკეტამ, რომელსაც ვირტუალური კობინი შეიძლება მიიტანოს და ააფეთქოს რაღაც კონკრეტულ გეოლოკაციაზე, ხო? ამიტომ თავისუფლად არის შესაძლებელი, რომ ვიღაცის ინტერესებში შედიოდეს, ასე ვთქვათ, აი ამ ტიპის დივერსიული აქტის განხორციელება და აგვილი წარმოსადგენია, ვინ შეიძლება იყოს ასე ვთქვათ, დაგულისხმები ამ დაინტერესებულ პირში. რა თქმა უნდა, ის ჰეგემონი, რომელიც ძალიან შორს იმყოფება აი ამ პოტენციური კატასტროფის ადგილიდან.
ამიტომ ეს მართლაც არის ზოგადად საკაცობრიო მსჯელობისა და ზრუნვის საგანი და მე იმეც ვიტოვებ რომ ადამიანები და კაცობრიობა ისე არ გადავა ჩვენიდან და პოლიტიკოსებს გულისხმობ და თქმაობდა რომ დროულად არ მოახდინონ ლოკალიზირება ასე შეიძლება მოხდეს კატასტროფა მაგრამ დაგიფაროს და რუსეთს დაბრუნდეს ყველაფერი ეს არ არის ეს არ ხდება ახლა თუკი დღეს მაგალითად რუსეთი განაგებს საპოროჟის ელექტროსადგურს, ატომურ ელექტროსადგურს და პაფეთქებები რომ ხდება ატომურ ელექტროსადგურს გარშემო, დასავლეთში ხდება სპეკულირება, რომ ამას რუსები აკეთებენ თვითონ, მაგრამ კითხვა ის არის, მე თუ ვაკონტროლებ, მე თვითონ როგორ ბომბავ საკუთარ თავს. ან რა ინტერესი მაქვს საკუთარი დავიდა ბომბო. მაგრამ სხვა საკითხია, რომ იმ ჰაიმარსებით თუ იმ კონტრბატარეული ბრძოლის კონკრეტული ინსტრუმენტები, რომლებიც 80-დან 130 კილომეტრამდე ისვრიან და ჭურვებს, ვის ინტერესებში შეიძლება შედიოდეს ასეთი ტიპის დივერსია, რომელიც შემდგომ რუსეთზე გადაბრალებისა და საინფორმაციო ომის მაქვის მინიჭებული უპირატესობიდან გამომდინარე ადვილად დასაჯერებელი გახდება მთელი მსოფლიოსთვის, რომ ეს რუსებმა გააკეთეს. ყოველ შემთხვევაში, როცა გააკეთებინათ, რუსული ოკუპაციის პირდაპირი შედეგია. და ამაზე გაყიდონ, ამითი მოახდინონ სპეკულირება საკითხებისა. მერტო დავითაროს, თუმცა დღევანდელ მსოფლიოში მე გასაკვირად უკვე არაფერი აღარ მიმაჩნია. რა თქმა უნდა, დღეს ძალიან ძნელია ვინმე რამე გააკვირდეს. კეთილი ბატონ დიმიტრი, აი თქვენი აზრით რა პერსპექტივა აქვს ევროპას? თუ მას ენერგორესურსების მხრივ ძალიან გაუჭირდება შემდგომას ამთარში, ესე იგი აქედან უკვე ჩანს ამერიკამ არა მარტო რუსეთ-უკრაინის პროვოცირება მოახდინა, არამედ ნოკდაუნში ჩააგდო თვით ევროპაც. გამომდინარე იქიდან რა რეალობაში ცხოვრობს მას ცხოვრება მომავალ შემდგომას ამთარში. რა თქმა უნდა, არ დაგავიწყდეთ, რომ 2022 წლის 24 თებერვალზე, სანამ დაიწყებოდა უკრაინის კრიზისი, მანამდე უკვე დღეები რჩებოდა ჩრდილოეთ ნაკადი 2-ის გაშვებაზე. გაშვებამდე. ჩრდილოეთ ნაკადი 2 ეს იყო ენერგეტიკული ყველაზე მსხვილი მეგაპროექტი, რომელიც რუსეთიდან გერმანიაში პირდაპირი მიწოდების უცხოდი მაგისტრალური გასაბენი გახდა და რომლითაც უკვე გერმანია ხდებოდა ჰაბი. მიმღები ასე თქვა აი ამ გაზისა მისი საცარებში მოთავსებისა და საცარებიდან უკვე ევროპის დანარჩენ ქვეყნებში გადანაწილების კონკრეტული სქემის ავტორობისა. წარმოიდგინეთ გერმანია, რომელიც სისხლხორცეულად იყო დაინტერესებული ამ პროექტის განხორციელებაში, აღმოჩნდა მძევალი გეოპოლიტიკური ანგლოსაქსური გეოპოლიტიკის მინასტრად დიქტატისა და ლონდონმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ეს პროექტი ჩაშლილიყო და ჩაშლილიყო თანაც ყველაზე უფრო მძაფრი და ყველაზე უფრო ხელის გადაგრეხვითი მეთოდებით გერმანიასთან მიმართებით. დღესაც სხვათაშორის ძალიან მუსირებს რუსულ გეოპოლიტიკურ წრეებში მოსაზრება, რომ ის რაც დღეს ხდება უკრაინაში და რა ინსპირირებაც მოახდინა ანგლოსაქსურმა გეოპოლიტიკამ, უკავშირდებოდა გერმანიის წინააღმდეგ გალაშქრებას, იმიტომ რომ ბრიტანეთს კატეგორიულად არ აწყობდა ძლიერი გერმანია. და გერმანიის დაშლა შედიოდა მის პირდაპირ სტრატეგიულ ასე ვთქვათ ინტერესებში. ის რაც დღეს ხდება ევროპაში და თქვენ კითხავს რომ დაუბრუნდეთ ხომ, როდესაც ენერგო კრიზისი ძვინვარებს და იძულებული გახდა უკვე საფრანგეთი აემოქმედებინა თავისი ბირთვული პოტენციალები. და ბირთვული პოტენციალის ამოქმედება ჰიდროელექტროენერგეტიკასთან პირდაპირ კავშირშია ჰიდრო რესურსებთან. უბრალოდ იმიტომ რომ თუ გაგრილება რეაქტორებისა არ მოხდა იმ დინარეებით და იმ კონკრეტული არხებით, რომელიც დინარეებიდან გამომდინარეობს, მაშინ იმ რეაქტორს ვერ ამუშავებს. ან დროს აი ამ ცხელმა და 500 წლის განმავლობაში ყველაზე უფრო გვალვიანმა ზაფხულმა გამოიწვია ეს, რომ დინარე რეინი დაშლა გერმანიაში. საფრანგეთში დინარეები შრება, აღარცდება და მათი ტემპერატურა ნაშთის ტემპერატურა მატულობს და გადაცდა უკვე იმ ზღვარს, რომელთაც შესაძლებელია კონკრეტული ატომური ელექტროსადგურის ატომური ბირთვული რეაქტორების გაგრილება მოხდეს. ესე იგი ეს უკვე შემოდის საჭიროებას აღენებს იმისას, რომ ბირთვული რეაქტორი იქნას გამორთული. ამას მოყვა უკვე ხანძრები, ამას მოყვა ძალიან დაბალი მოსავლიანობა, ამას მოყვა ჰიპერინფლაცია, ამას მოყვა მთელი ევროკავშირის ეკონომიკის ჩამოშლისკენ, ასე ვთქვათ, ტენდენცია, რასაც შეიძლება ისეთი ტიპის პოლიტიკური ტურბულენცია მოყვეს, რომ ზამთარში შეიძლება ევროკავშირის დაშლისკენ გადაიდგას პირველი გამიჯები, თორემ გარიო სახელმწიფოები, რომლებიც ღიად აცხადებენ, რომ ასეთი ტიპის კონგლომერატში მათ ხופნა გაუჭირდება, თუკი თამაშის წესები არ შეიცვლება. გასაგებია, მე ახლა მაქვს ერთი კითხვა, ბოლო კითხვა მოვიტოვე. ჩემი გადაცემის წინასწარმა ბატონმა გიორგი ზიმძივაძემ ასეთი რამ ბძანა. მან თქვა, რომ დროან მოხდეს ხელისუფლების ლეგიტიმაცია. ანუ ესე იგი, ვიცით რომ 91-95 წელს უჩის შედეგად
ესე იგი ხელისუფლების ეროვნული ხელისუფლება, მას შემდეგ სამი ხელისუფლება გამოიცვალა საქართველომ და ვიცით რომ თუ ვიტყვით სამართლებრივი კუთხით შევახასებთ მათ აკლიათ ლეგიტიმაცია, ესენი არიან არაკანონიერები. Მან თქვა რომ დროა დავიწყოთ და ყველაფერი მზად არის, როგორც ბატონი გიორგი ბზანებს დოკუმენტები იმისთვის. Მან თქვა რომ ბრვალი მაგიდის მემკვიდრე ჰელსინკის კავშირი უკვე დაიწყებს აქტიურ მუშაობას, ესე იგი რაც ნიშნავს იმას, რომ უნდა გამოაცხადოს მოქმედ ხელისუფლებამ, ესე იგი რომ ის არის უკანონო, გადადგეს, დროებითი მთავრობა უნდა მოვიდეს, უნდა დაინიშნოს ეროვნულმა ხელისუფლებამ, ამ შემთხვევაში ჰელსინკის კავშირმა, როგორც სამართალ მემკვიდრემ გვალი მაგიდის დანიშნოს არჩევნები. თქვენ როგორ მიგაშიათ, რამდენად რეალურია ეს ყველაფერი? Მე ამასთან დაკავშირებით პარლამენტის ტრიბუნაზე გავაკეთე განცხადება 2010 წელს, როდესაც თქვი, რომ სამართალ მემკვიდრეობის პრინციპიდან გამომდინარე მიზანშეწონილი იქნება, თუ კი საქართველოს რომელიმე ხელისუფლება მაინც დაუპირდება და დაუპირდება იმ საკითხს, რომელიც სრულად უკანონო წყვეტას უკავშირდება ხელისუფლების, ანუ ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლების ძალისმიერი განდევნის შედეგად 1991 წელს, ხო? მას შემდეგ რაც ჩვენ მივიღეთ 91 წლის 9 აპრილს აღვადგინეთ დამოუკიდებლობის აქტი 1918 წლის 26 მაისის, ის ხელისუფლება გახდა სამართალ მემკვიდრე 1921 წლის ხელისუფლებისა, ბუნებრივი. Ანუ ის წყვეტა შეიცვალა. ის წყვეტა შეიცვალა. როდესაც პუჩმა, შევარდნაძის პუჩმა მოახდინა ასე ვთქვათ დემონტაჟი, განსაკუთრებით ხელისუფლების და სრულად უკანონო დემონტაჟი, რა თქმა უნდა, ეს წყვეტა წარმოიშვა. Da, ეს წყვეტა დღემდე გრძელდება. ეს წყვეტა დღემდე გრძელდება. Თუ ბატონი გიორგი ცილცილაძე ჩემი მაპატივისცემა მას გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვალდებული ვართ ფორმალურად აღვადგინოთ წყვეტა, რომ სამართლებრივი და საერთაშორისო სამართლებრივი ლეგიტიმაცია მოიპოვოთ შემდგომი გაგრძელებისა, მე ამაში სრულად ვეთანხმები. Amisus ubravo saqiroa ra neba khelisubles neba roman danishos rakmo amisus saqiroa ra khat khelisubleba anu atskhadobs gadadgomi taroba atskhadobs gadadgomi shesakhel parlamenti atskhadobs tvitlikvidatsias gadavdivot im rezhimshi da rezhimshi tsmokhta tsqeta formalurat ikrebeda nashti uzenais sapchosi da inishneba vadamdeli saparlamento archeni mismier ai am shemtkhovachi legitimuri gagzelebis შეგუღაბება, ასე თქვა, შესაძლებელია და ას სხვა შორის ჩვენს ეროვნული თანხმობის საკითხთან დაკავშირებით ძალიან ერთ უმაღლეს დეპოლარიზაციაზე საუბარი. ამან შეიძლება მართლა მოაშუშოს მთლიანად ჭრილობა, იმიტომ რომ ჯერ კიდევ რა თქმა უნდა ხელისუფლება სახეზე ჩვენ ის თაობები, რომლებიც დამოუკიდებელი საქართველოს იმ ხელისუფლების კომაგნი იყვნენ და ზოგადად საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს განვითარების ეს თქვენ ფარდამჭერები იყვნენ და ბუნებრივიც არ უნდა ყოფილიყვნენ, ხო? ფედრიონი იყო, ვარბია იყო, პუჩი იყო, რაც იყო, როგორც იყო და როგორც მოხდა ამის დემონტაჟი ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვნახეთ. მაგრამ არ გვინახავს მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ აღვადგინოთ სამართლიანი სამართლებრივი გარემო, რომელიც ფაქტობრივად 2012 წელს თავად დაპირება იყო. ის სამართლიანი სამართლებრივი გარემო ადეიშვილის მიერ უკანონო დაჯილი ადამიანებისთვის კი არ ყოფილიყო, მხოლოდ სამართლიანი სამართლებრივი გარემოს აღდგენის პირობა. არამედ სწორედ 90-იან წლების დასაწყისში უკანონოდ დამხობილი ხელისუფლების და ამ ხელისუფლების უკან არსებული ხალხის ლეგიტიმური ინტერესის აღდგენა. ბატონ დიმიტრი, მოთხოვნა, რა თქმა უნდა, სამართლიანია, მე ვამბობ, პრაქტიკულად რამდენად შესაძლებელია. აი, დღევანდელი ხელისუფლება გამოყატავს მზაობას იმისათვის, რომ ეს ნაბიჯი გადადგას. Მე ვამბობ, ამ შემთხვევაში საჭიროა საზოგადოების მზაობა, ანუ საზოგადოების მხარდაჭერა, რომ საზოგადოების ნება იყოს. რომ აი ეს ბმა, ისეთ რაღაცა როგორ გაცხადე პასუხს, რაც მეტი დრო გავაკეთებ, უფრო უტოპია იქნება ამის. რა თქმა უნდა, მაგრამ თეორიულად ამის გაკეთება შესაძლებელია. შესაძლებელია. რა უნდა გაკეთდეს პრაქტიკულად, რომ მივიდეს სიმბოლოების გამოყენება. პირველში საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტზე ხელმომწერი პირებიდან ვინ აყვავს სახეზე, უზენაესი საბჭოს შემადგენლობიდან ვინ აყვავს სახეზე, რამდენად შეიძლება რომ უზენაესი საბჭოს შემადგენლობის ის ნაშთი, ვინც გადარჩა და დღეს სახეზე ყოფს, რომ შეიკრიბოს საქართველოს პარლამენტში და ეს უმნიშვნელოვანესი იურიდიული და სამართლებრივი აქტი განახორციელოს, პოლიტიკური აქტი განახორციელოს და იმ მომენტში დანიშნოს ადამიანები უკვე ვადისმიერი არჩევნები, ადამიანები არ აქვია ეს. ხო, წყვეტა სადაც მოხდა, წყვეტას ვაგრძელებ, იკრიბებით და ვამბობ. წყვეტა იწება, ანუ გრძელდება საპარლამენტო არჩევნების გზით. აქ უნდა ჩაგვყალიბდეს უკვე კონსტიტუციური დებულება, ორგანული კანონმდებლობა, თქვათ როგორ, რანაირად, ვის მიერ და ასე შემდეგ.
ასეთად რა სუბიექტების მიერ იქნება ასეთად შემდგომში საზოგადო მზად არის ამისთვის ასეთი არჩევნები წარმართული საზოგადო მზად არის თქვენი აზრით მართალი გითხრათ კიდევ მეორე იმდენად შეიცვალა ჩვენი საზოგადოების სტრუქტურა მისი ცნობიერება მისი ცოპახმა მხედველობა მითუმეტეს ახალგაზრდა თაობებისთვის ახლა რასაც მოგეთქვით საუბრობთ ამ თუ შეიძლება იმდენად უცხო ხელი იყოს იმდენად გაუგებარი იყოს რომ ისინი არამხოლოდ არ დაგვეთანხმონ საერთოდ ბარო ესენი ებზე საუბრობენ ხა მიგეთ ამიტომ თუ ჩვენ გვინდა სამართლებრივი სახელმწიფოს მშენებლობა მომავალში ეს უმნიშვნელოვანესი თეთრი ლაქა არ ქვია მას წითელი ლაქა ჩვენს უახლეს ისტორიაში უნდა შეივსოს Unde și unde gwehos, ce v-aș ca să vă unde. Am văzut unde da uci, am văzut unde a fost, o dia, atas fras, otmus da atis lis, ozdarva octombers, arceuli, helisupleba, da parlamenti, iko, halkis mi arceuli, n-am luat în vese. Vermi tu tu arat, n-am luat în vese, dar este o halkis mi arceuli, romelic, ikna, șemuloci, șemusuri, gargoli, zalevi smie, amitor, ce e momoli taubebi, ვითვალისწინებთ რომ ისტორიული სამართლიანობის აღდგენის აუცილებლობას მომავალი თაობების წინაშე ვაცხადებთ რომ წყვეტა უნდა აღდგეს იმ წერტილიდან რა წერტილშიც ის შეჭერდა და შეჭერდა უკანონოდ. კი. დარჩენილი იქნება სახეზე 20 დეპუტატი, 25 დეპუტატი, 25 დეპუტატი უნდა მოიყვანო იმ უზენაეს საბჭოს შემადგენლობიდან, შეიყვანო საქართველოს პარლამენტში და გამოაცხადებინო ახალი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნის თარიღი. Am შემთხვევაში შენ ისტორიის წინაშე მართალი ხარ. Ძალიან საინტერესოა თქვენი როგორც პოლიტოლოგის და იურისტის შეფასება. დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ. Телемагнум შევახსენე დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი დიმიტრი ლორთქიბანიძე, ცნობილი პოლიტოლოგი, უფლებადამცველი, იურისტი, ყოფილი პარლამენტარი. Მე გემშვიდობებით ჩვენი მომავალი შეხვედრა ზაფხულის შეხვედრებიდან გამომდინარე გაგრძელდება სექტემბრის მეორე ნახევრიდან. Გმადლობთ, უყურეთ. Gracias.